მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვეწვიეთ კუსტბას. უნდა გავტესტოთ ახალი ბრენდის სატყუარები. შედარებით ახალი ბრენდია საქართველოში, რაპტური, რომელიც არის ტრაბუკოს განხრა სპინინგის სახით. და დღეს ჩვენ გავტესტავთ რაპტურის სატყუარებს. რამდენიმე სახის სატყუარა გვაქვს წამოღებული. 1, 2, 3 ტიპის ვარიანტი. Ну, მეგუშინ ვითევზავე. საკმაოდ კარგად ვიჭირე და დღესაც მინდა გაჩვენოთ თუ რამდენად კარგად მუშაობს ეს ბრენდი. საქართველოში იქიდან გამომდინარე რომ მცირე არჩევანია ბრენდების და კონკურენცია არ არის. დღეს მინდა გავტესტო ეს ბრენდი და გაჩვენოთ რომ შედარებით უცხო ბრენდებით, რომლებიც საკმაოდ ძლიერი ბრენდები, უმეტეს იტალიური არის რაპტური, ძალიან კარგად მუშაობს. ახლა ჩავალთ სათევზაო ადგილას და ნახოთ რა გამოგვივა დღის განმავლობაში. ხილა. ნელა, ჩიკო. ნელა. რაც ჩამოვედით სათევზაო ადგილას. მე დავიწყებ აი აქ მარჯვნიდან. აქედან დავიწყებ. Ну, აღჭურვებას აუცილებლად გეტყვით. სტანდარტულად, რა თქმა უნდა, ультралайტი ჯოხი 1-დან 5 გრამამდე. კოჭარო 100-იანი საკმაოდ მსუბუქი. შემდეგ ვიყენებ წნულს 0.6 მმ და 1 მეტრიანი ფლუოროკარბონის სადავე გვაქვს, პატარა ესეთი ჯიგთავით, რომელიც არის ჩემი გაკეთებული. ეს არის 0.4 გრამიანი, ან 0.5 გრამიც არ არის თითქმის. და პირველი რიგში სატყუარად გამოვიყენებ მე აი ეს თეთრი ფერის სატყუარა მომეწონა, თეთრი ვარდისფერში და ნახოთ აბა რაპტური რა სიზავს დღეს. Ну, პირველი გადაგდება როგორც ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, აუცილებლად. გავუკეთებ სატყუარას. აი ესე გამოიყურება ჩვენი სატყუარა. და აბა ნახოთ რა გამოგვივა. კი, მოდი. დაუჭირეთ პირველი ქორჭილა. ცეთი საკმაოდ ნორმალური ზომის. Ну, პირველ რიგში მინდა აუცილებლად ფოტო გადაუღო. ესე იგი, რაპტორის სატყუარო შენივად მუშაობს. პირველივე გატარებაზე მქონდა ჩარტყმები. თუმცა არ დაждდა და მეორე გატარებაზე უკვე შვენიერი ბიჭია. თუ გოგოა რა მშვენობა აქვს თავარია დაждდა. კაი, გადაუხოთ ფოტო და მე აუცილებლად უკან გავუშვით. მეგობრებო, გატარების პრინციპი მაქვს ძალიან მარტივი. გადავაგდე სატყუარა. დავველოდე რა თქმა უნდა რომ სკერზე დაეცა და შემდეგ ნებისმიერ შემთხვევაში ხომ მე კუსპაზე რას დავაკვირდი, ყოველთვის უფრო კარგად იღებს გამოხოხებაზე, აი გვერდულად პატარ-პატარა წამორტყმებზე, ანუ თითქოს აი ესე მოხოხავსო ჩვენი სატყვარა, ისე თამაშობს სკერზე და აი ყველაზე კარგი ჩარტყმები ესეთ გატარებაზე მაქვს. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს მეორე დღეა უკვე ასეთ გატარებაზე უფრო კარგად მომტყავს, ვიდრე სტანდარტულად ჯოხი მაღლა და ესეთი ანიმაცია. ნახოთ, აბა პირველი თევზი უკვე დაუჭირეთ. ბიჭები ცდილობენ, ესე იგი, აჩიკო ცდილობს რომ დაიჭიროს ტრიალაზე. გიორგი ცდილობს რომ დაიჭიროს სატყუარაზე. Ну, არ დავასახელებ რომელი ბრენდია, მაგრამ საკმაოდ ცნობილი ბრენდი არის და პოპულარული საქართველოში, თუმცა ჯერჯერობით ვერაფერი. და ნახოთ აბა დღის ბოლომდე რა იქნება, შევაჯიბრებ დაუცილებლად. შეგნებულად არ დავასახელებ სხვა ბრენდებს, რომელ ბრენდებს ტესტავენ ბიჭები. ან უბრალოდ რომელ ტესტ ბრენდებს ამუშავებენ. მე ვტესტავ ასე რომ ვთქვა და ნახოთ შედეგი რა გვექნება სამივეს. რა გითხარეს ნახოთ. ოპა. დავიჭირეთ შემდეგი კორჭილიუსი. ესეც მეორე. აჰა, შენი.
გადავიღოთ ისე ფოტო, დავასურათოთ აუცილებლად და შემდეგ გავუშვოთ ნებისმიერ შემთხვევაში. აი, თეთრმა სატყუარამ, აუ, საკმაოდ კარგი ჩარტყმები მომცა, ამიტომ ახლა გადავდივარ შემდეგ სატყუარაზე. ну брендებს აუცილებლად ახლდან, უпростоრეთ მოდელებს აუცილებლად ახლდან გადაუღებ და გაჩვენებ, ვინმეს თუ დაგაინტერესებს შეძენა შეგიძლიათ შეიძინოთ მაღაზია fishing club-ში და საკმაოდ მისაღებაში სხვათაშორის და რაოდენობრივადაც ბევრი დევს შეკრაში. ბამ ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. შემდეგი ასეთი ვარიანტი. ესეთი ვარიანტია. ნახოთ რა გამოვა ამ სატყუარაზე. ნუ ველოდებით აუცილებლად რომ ჩავიდეს ფსკერზე. აი, როგორც კი გაიკეთებს მუცელს, ნახეთ. კი, კი. აი, გაიკეთა მუცელი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სატყუარა მივიდა ფსკერზე და ვიწყოთ პატარა გამოხოხიალებას. აბა, იყო ჩარტყმა, ძალიან მაგარი ჩარტყმა იყო, ალბათ გამოჩდებოდა კადრში. იყო ჩარტყმა, აბა, კიდე იყო ჩარტყმა, უყურებაჩო? ძუა როგორ წაიიყო? აი აი აი, აბა! დავიჭირეთ. აბა, შენი რკორჩილიუსია. მოსწონთ ეს ყვითელი სატყვარა რაპტურის? შენერია. მოკლედ მეგობრებო, ჩემს ვიდეოებს ვინც უყურებს, ვინც ვისაც გააქვთ ჩემი არქი გამოწერილი, ნუ პირველ რიგში ვისაც არ გაქვთ აუცილებლად გამოიწერეთ და ზარიზღილად იმონიშნეთ, რომ არ გამოტოვოთ არც ერთი ვიდეო. მოკლედ ესეთი პატარა აზრი მაქვს და თქვენი კომენტარების სახით დაადასტურეთ მისაღები არის თუ არა, მოგეწონებათ თუ არა ეს აზრი. მინდა რომ ყველა ვიდეოში ერთი შეკითხვა დავსვა და ვინც იმ კითხვაზე სწორ პასუხს გამცემს, ასეთ ჯოხებსაც ვიჭერ ხოლმე ხანდახან, ვინც იმ კითხვაზე პასუხს გამცემს სწორად, ზედიზედ 3ჯერ, მე მას რაღაც გარკვეული ნივთით დავასაჩუქრებ. ვფიქრობ, ცუდი არ იქნება. მოდით ესე გავაკეთოთ. გავაკეთოთ რუბრიკა. რუბრიკა კითხვა პასუხი. მოგონი ცუდი ვარიანტი არ იქნება. პირველ რიგში კომენტარების სახით დაწერეთ თქვენი აზრი და უმრავლესობის გადაწყვეტილებით შემდეგ გავაკეთებ ამ ყველაფერს შემდეგი ვიდეოდან. ამიტომ აუცილებლად გთხოვთ ყველამ, არ დაიზაროთ და დააკომენტარეთ, თქვენი აზრი დაწერეთ ნებისმიერ შემთხვევაში. მოკლედ, აი ესეთი სატყუარა რატურის მოდელი არის მებარუ მენუკე. აი ესეთი ვარიანტია, 50 მმ-იანია. იმდენად კარგი ჩარტყმებია, რომ აჩკოსაც შეიძლება თქვა მუნდა სატყვარის გამოყენება და გასინჯვა. ნახოთ, აბა აჩურას იზავს. ხო, სუნი საკმაო. კი, კი, კაი სუნი აქვს. ნუ ყოველ შემთხვევაში თევზებს მოსწონთ, რაც თავარი. ჩვენთვის მაინც და მაინც არ არის ეგ და. აი ხა უყურე. მიწი ცოტა იქით. ხო. ახე ხო ჩაიძირა. ხო. დავეოდე ჩაიძირა. პატა, აი ეს ოდნო, ძალიან ოდნო. და მე პაუზა. პაუზას უკეთებ და ახლობით 10 წამი. ოპა. ა? მოდი. მოდი, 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 მოდი. შვენიერი ქორჭილა. შვენიერი ქორჭილიუსია. სასურათია, გადაუღო სურათი და გაუშვათ აუცილებლად. შემდეგი ქორჭილიუსი. ო, საკმაოდ ღრმა დაიღო, ამიტომ შედაგჭირდება. ისე ამოსატანია ესეთი რაღაც. პატარა ქორჭილიუსი. ოპა, იყო ჩარტყმა.
იყო ჩარტყვა და დავსვით ქორჭილა. ესეთი პატარა ქორჭილიუსი შენერია. გაუშვათ და გავაგზელეთ. რაპტური გლიჯავს. ესეც მერვე. გიჭო რა დაარტყა ვარდნაზე. ავიჭირეთ. ოპ ოპ ოპ. ოპ ოპ. შენი ბრაკონი. დაარტყა მაგრა და გვერდზე გამოედო მერე. კორჩილიუს. ახლოსი, ოგი. კორჩილიუს. შენი რიჩარდყა იყო, არაჩვეულებრივი და დავიჭირეთ. კორჩილიუს. გაუშ ბიჭო შემსატყვოს. წადი. ეს ჩვენი მეათე ქორჭილა. ავიჭირე ჩემდე ქორჭილა. კარგად ღრმა და აქვს გადაყლაპული. ხელსაწყო გამოვიყენოთ და ამოვიღოთ ნემსკავი აუცილებლად, ისე რომ არ დავაზიანოთ მაქსიმალურად ვეცადოთ. ოპა! ვარდნაზე. მოდი. შენი ერი ქორჭილა. შენი ერი ქორჭილა, ვარდნაზე დავიჭირეთ. ისევ ხელსაწყო საკმაოდ ღმადა იყო ისევ. მოკლედ მეგობრებო, მოსაღამოვდა, უკვე სახლისკენ უნდა წავიდეთ. შეჯამება რომ გავაკეთოთ, დღეს ჩვენ ვითევზავეთ რაპტურის სატყუარებით. რამდენიმე ვერსია გავტესტეთ და საკმაოდ კარგად იმუშავა. საერთო ჯამში დავიჭირეთ 13 სალი ქორჭილა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღის, 2 საათი ნახევარი გავატარეთ კუსტმაზე და მშვენივრად მოკლედ ვიჭირეთ თევზი, გავერთეთ პატარა ქორჭილებზე. აუცილებლად მინდა გთხოვოთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი არხი, აუცილებლად გამოიწერეთ და მოიშნეთ ზარეზღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ვიდეო. დალაიქეთ თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და აუცილებლად როგორც გითხარით, კომენტარის სახით დაწერეთ რუბრიკის რუბრიკა თუ არის თქვენთვის მისაღები, ანუ კითხვა-პასუხის რეჟიმი. ამით მინდა დაგემშვიდობოთ როგორც ყოველთვის. წარმატებულ თევზაობას გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.